უახლო ეს მომავალში ქართულ პოლიტიკაში შესაძლოა ახალი გაერთიანება გამოჩნდეს. თავისუფალი საქართველოს სახალხო კრება და ტრადიციონალისტები საპარლამენტო არჩევნებისთვის ერთიანი ბლოკის შექმნაზე მუშაობენ. მატრიცაში პარტია თავისუფალი საქართველოს ლიდერი კახა კუკავა. საღამშვიდობის კახა, მადლობა მოგზაებისთვის. რა ეტაპზე ხართ ამ შემთხვევაში? დაბლოკდით უკვე თუ შეიძლება ეს? საღამშვიდობის პირველ რიგში გილოცოთ მაუწყებლობის განახლებას და გისურვებთ, რომ უფრო მეტი თავისუფლება ქონოდეთ არხის გავრცელების პროცესში და აი ნინო დაგვეხმარება ხატის გაცილება. იუსმენი წინა ბლოკს. რა შეიძლება დაბლოკებას ალბათ ეს ჯერჯერობით ნადრევი არის, იმიტომ რომ ჩვენ პარტიას თავისუფალ საქართველოს მიღებული აქვს გადაწყვეტილება და არაერთხელ ეს გვითქვია, რომ ჩვენ ვაპირებთ საპარლამენტო არჩევნებში მონაწილეობას. რა შეიძლება ჩვენი პარტნიორები არიან ასე ვთქვათ ჯერჯერობით შიდა დისკუსიის რეჟიმში, საბოლოო გადაწყვეტილება მათ მიერ მიღებული არ არის, თუმცა ლოგიკური იქნება, რომ რა თქმა უნდა თუ კი გადაწყვეტენ ისინი არჩევნებში მონაწილეობას, ეს სავარაუდოდ იქნება საარჩევნო ბლოკის საქმე, ფორმატი და არ იქნება შიდა კონკურენცია, თუმცა კიდე ერთხელ გეუბნებით, რომ ოდნავნა ადრევე არის ქართული ტრადიციის მიხედვით ეს არჩევნებთან მაქსიმალურად მიახლოებულ ვადებში ხდება ხოლმე საბოლოო გადაწყვეტილება. ქალტონინომ დღეს კიდე ერთხელ განაცხადა, რომ ის მხარს უჭერს ერთიან ოპოზიციურ გაერთიანებას. ანუ დაახლოებით ესეთი ტექსტი ქონა, რომ ოპოზიციური გაერთიანება ეს არ არის დაბადების დღის უფრო, სადაც იმ ხალხს პატიჟებ, რომლებიც მოგწონს და რომლებიც გიყვარს. ამ შემთხვევაში ერთის შესაძლოა ვთქვათ გაერთიანება შედგეს მხოლოდ საერთო მიზნის გამო. თქვენ ფიქრობთ კიდე ამას, რომ შესაძლებელია ოპოზიციის დიდი გაერთიანება? ხო, პირველ რიგში მე ვიტყვი, რომ მეც მიმაჩნია, რომ ეს არის აბსოლუტურად სწორი, იქნებოდა აბსოლუტურად სწორი, იმიტომ რომ ეს კლასიკა არის პოლიტიკის, როცა ქვეყანას ყავს ავტორიტარული რეჟიმი, იქ ოპოზიცია უნდა იყოს ერთიანი და იდეოლოგიური ბანაკების შექმნა ცოტა არადეკვატურია, მაგრამ ეს ჩვენი სუბიექტური მოსაზრება არის. ოპოზიციის სხვა ფლანგზე არსებობს სხვა მოსაზრებები, რომ ოპოზიციის ერთიანობა არ არის მიზანშეწონილი და პირიქით უმჯობესი არის რაღაც გარკვეული იდეოლოგიური ნიშის ირგვლივა ეს პოლისის ფორმირება. ამიტომაც ამ ეტაპზე ესეთი ერთიანი ფრონტის შექმნა ვერ მოხერხდა. თუმცა ჩვენი მხრიდან, გარკვეული პოლიტიკური ძალების მხრიდან, კონკრეტულად თავისუფალი საქართველოს მხრიდან ეს მზადყოფნა არსებობს და მე ხა ვერ ვიტყვი, რომ დარწმუნებული ვარ, მაგრამ ტოვებ იმის შანსს, რომ არჩევნებამდე გარკვეული ტიპის თანამშრომლობა შედგება. ეს არ არის აუცილებელი, რომ იყოს საარჩევნო ბლოკის ფორმატი. შეიძლება აქ იყოს თუნდაც მაჟორიტარულ ოლქებში კანდიდატებზე შეთანხმება, შეიძლება იყოს თუნდაც უფრო მეტი მნიშვნელობა ხშირად კანდიდატებზე შეთანხმებასთან შედარებით აქვს საერთო ფსიქოლოგიურ ფონს. საზოგადოება რას დაინახავს სექტემბერში, ოქტომბერში? იქნება ეს სამყურო სასიცოცხლო ბრძოლა რეჟიმის წინააღმდეგ, თუ იქნება ეს დაახლოებით რაც ჩვენ ნახეთ ადგილობრივი არჩევნების კამპანიის დროს, ბრძოლა მეორე ადგილისათვის და შიდა კონკურენცია? აი ამ ფსიქოლოგიურ ფონს ექნება გადამწყვეტი მნიშვნელობა. ხო, ვიფიქრებთ, რომ ჯერჯერობით არ გამოკვეთილა ფსიქოლოგიური ფონი და მე წავიკითხე დღეს თქვენი ინტერვიუ რეზონანსში. იქ თქვენ ამბობთ, რომ პრინციპში ესეთი წინასწარმეტყველება გაქვს, შეიძლება ითქვას, რომ ნაციონალური მოძრაობა მაინც 50%-ს აიღებს. ეს ჩემი წინასწარმეტყველება არ არის, ეს არის NDI-ს და AIRA-ის წინასწარმეტყველება ბჭყალებში, რა თქმა უნდა, რომელიც სამწუხაროდ ეს ძალკე პრობლემა არის რატო, მაგრამ ძალიან ხშირად ემთხვევა ხოლმე არჩევნების შედეგებს. მე შორსა ვარ იმას რისაგან, რომ ეს სოციოლოგია ობიექტური იყო, რა თქმა უნდა, ეს არ იყო ობიექტური სოციოლოგია და ის არჩევნების შედეგებს იმიტომ კი არ დაემთხვევა, რომ რეალობას ასახავს, არამედ იმიტომ დაემთხვევა, რომ ამ სოციოლოგიასაც და არჩევნების შედეგებსაც ერთი და იგივე წყარო უკვეთავს. ამიტომ ეს ერთი არგუმენტი ახლა რაც თქვენ მოიყვანეთ. გარდა ამისა, თუ დააკვირდებით მედიაში ახლა და რა თქმა უნდა აკვირდებით, უფრო მეტი პუბლიკაციები, უფრო მეტი დაუშვათ ინტერესი მედიისა და საზოგადოებისა მაინც შიდა კონკურენციაზე არის მიპყრობილი. მე ვიყავი 2008 წლის საპრეზიდენტო საარჩევნო კამპანიის მონაწილე, როცა გაერთიანებული ოპოზიციიდან კენჩსიყრი და ლევან კაჩეჩილაძე და მაშინ მახსოვს, რომ ალბათ ეთერის და პუბლიკაციების 90% ეს იყო ბრძოლა ხელისუფლებასა და ოპოზიციას შორის და ძალიან უკანა პლანზე იყო გადასული შიდა კონკურენცია, მიუხედავად იმისა, რომ მაშინაც იყო 2-3 საკმაოდ სოლიდური კანდიდატი ოპოზიციის ფლანგიდან, ლევანის გარდა. Ну, самое фикро, что შესაძლოა ეს იმის ბრალია, რომ თქვა თვითონ თქვენს და თქვა იგივე ქართული ოცნებას ერთმანეთში ურთიერთობას ამზაფრებთ, თქვა იგივე ბიზნეს ივანიშვილის განცხადება იქ შუა უნდა გაიკრიფოს. დღევანდელი თქვენ პირადად ბატონი ივანიშვილის განცხადება და მე რო ვიყო ობიექტი, ეხა ადვოკატობა ხელსაწერდა და შეგვიძლია არაწერდა ხელს, ეს როგორც მახსოვს ერთ-ერთი კონკრეტული ადამიანის განცხადება იყო, რომელიც დღეს მაინც და მაინც აღარ ჩანს მის გარემოცვაში. თუმცა ფაქტი არის ის, რომ როგორც პრინციპი ეს მის მიერ გაზიარებული იქნა ზოგადად პოლიტიკა. მაგრამ იცით რა არის გიორგი, მე ვფიქრობ, რომ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს მაინც ტონალობას, იმიტომ რომ არჩევნებამდე დარჩენილი არის 5 თვე და თუ იქნება ასე ვთქვათ სურვილი, დადებითი ტონალობა და პოზიტიური რაღაცა კონსტრუქციული მიდგომა, შეიძლება კიდევ ერთხელ გეუბნებით, არავინ არავის არ აგლიჯავს კალთებს, რომ გინდა თუ არა ეს უნდა იყოს საარჩევნო ბლოკი.
არსებული რეალიების გათვალისწინებით შეიძლება მოიძებნოს ისეთი ფორმატი, როდესაც წინააღმდეგობის ვექტორი მიმართული იქნება ხელისუფლების წინააღმდეგ. მე რო გითხრათ, მიუხედავად იმისა, რომ ბიძინა ივანიშვილმა გააკეთა სავსებით ნათლად განცხადება, რომ ის ჯერჯერობით ასეთი ფორმატის და ერთიანი ფრონტის შექმნას არ განიხილავს, მე არ მიგძნია მის ტონალობაში რაღაცა ზიზღიან მიუღებლობა აი ამ იდეის მიმართ, რასაც გძნობ ზოგიერთი სხვა ადამიანის დაუშვათ განცხადებებში, რაღაცა იარლიყების მიწებებაში თუ რაღაც არგუმენტების მოყვანაში. ამიტომაც არ გამოურიცხავ. როგორ წარმოგიდგენია, თქვათ, თუნდაც თქვათ მომავალში გარკვეული თანამშრომლობა, თქვათ ბიძინა ივანიშვილის კოალიციასთან, მას შემდეგ რაც დღეს თქვენსა ვიტყვით თუ დავისესხებით პირდაპირ თქვით, რომ ეს არ არის რეალურად ბრძოლა, ეს არის ბრძოლა ხელისუფლებისთვის და არა იდეოლოგიური და ისო თქვენ აბსოლუტურად სხვა იდეოლოგიური ოპოზიციური მოსაზრება. ამას მე მგონი არ უარყოფს, რომ არსებობს იდეოლოგიური სხვაობა, თუმცა მე გეტყვით, არაერთხელ ბევრ ეთერში მომყავს უკვე და თქვენ ეთერში გავიმეორებ ეს მაგალითი, ეგვიპტის რევოლუცია რატო იყო წარმოტებული. იმიტომ რომ მუბარაკის წინააღმდეგ ტახრირის მოედანზე იდგნენ ერთად ფუნდამენტალისტი მუსულმანები თავისი გრძელი შავი წვერებით და იქვე იდგნენ იმავე მოედანზე ლიბერალი სტუდენტები ნობელის პრემიის ლაურეატის ბარადეის ხელმძღვანელობით, მაგრამ ისინი იდგნენ ერთად. მუბარაკი გადადგა, დღეს მუბარაკი ციხეში არის და სხვა შორის ეხლახან დავთავრდა ეგვიპტეში საპარლამენტო არჩევნები, რომელშიც ლიბერალებმა და ფუნდამენტალისტებმა მონაწილეობა მიიღეს. ცალცალკე ფუნდამენტალისტებმა გაიმარჯვეს, ლიბერალებმა მიიღეს მეორე თუ მესამე ადგილი. გააკეთა ეგვიპტელმა ხალხმა არჩევანი და მე ვფიქრობ, რომ დაახლოებით იგივე მოდელი არის ადეკვატური საქართველოსში. ჩვენ წავს ჩვენი მუბარაკი, ახარ დავაკონკრეტებ გასაგებია ვინც არის და არა ძალიან ლოგიკურადაც მიმაჩნია მე, რომ ზუსტადაც ამ მუბარაკის წინააღმდეგ იყოს ძალისხმევა გაერთიანებული და მე რა თქმა უნდა უკვე ამ ის შემდგომ ჩატარებულ თავისუფალ არჩევნებში საზოგადოებას ექნება შესაძლებლობა გადაწყვიტოს დაუშვათ თავისუფალი საქართველო მოწონს თავისი ეროვნული ფასეულობებით, რესპუბლიკური პარტია მოწონს თავისი ლიბერალური ფასეულობებით თუ კიდე რომელიმე სხვა პოლიტიკური ძალა. ლიბერალური და ეროვნული ფასეულობები ერთმანეთს უპირისპირდება, ეს ყოველთვის ეს ძალიან ესეთი ძალიან რთული თემაა ეს, მაგრამ კარგი საერთო ტერმინებზე არ დაობენ, მაგრამ არის კონკრეტული საკითხები, მაშინ დავუშვათ 5-6 საკითხი, რომელზეც არის განსხვავებული მოსაზრებები, როგორც საგარეო საშინაო პოლიტიკაში, ხა რა არის ლიბერალიზმი და რა არის ცრული ლიბერალიზმი, ამაზე ილიას დროიდან ხა ძალიან დიდი დისკუსია არის გამართული ჩვენ საზოგადოებაში, ამას ნამდვილად თქვენ ეთერში ვერ ჩავატებთ, მაგრამ ნუ რაც არის, ანუ მე გულისხმობ იმას, რომ განსხვავებული ხედვები ხო არსებობს, კარგი, მოგვიყევი თქვენი ხედვების შესახებ. ჩვენი ხედვები, რაც ჩამოთვლი იმ ნაწილს ახლა პროგრამის პრეზენტაცია რო არ გამომივიდეს, რაც არსებითად განსხვავდება. პროგრამა არსებობს ამდენად, როგორ არსებობს დაწერილი გამოქვეყნებული სახით და სხვა შორის ჩვენ გამოვაქვეყნოთ ეს პროექტის სახით, ჩვენ ვებგვერდზე არის დაიბეჭდა ბუკლეტების ფლაიერების სახით და ნუ ვაპირებთ, რომ უახლოეს პერიოდში ამას მივცეთ არჩევნებამდე, რა თქმა უნდა, უკვე საბოლოოდ დამტკიცებული რედაქციის სახე. ძირითადი პუნქტი, რაც საზოგადოების და მედიის ინტერესის საგანი ხდება ხოლმე, ხშირად ეს შეეხება საგარეო პოლიტიკურ ვექტორს. ჩვენი პარტია ალბათ არის, ნუ ერთადერთი თუ არა ერთ-ერთი იშვიათი გამონაკლისი, რომელიც ღიად ამბობს, რომ ნატოში ინტეგრაცია ეს არ არის საქართველოს პრიორიტეტი და ასევე ჩვენ მიგვაჩნია, რომ ქართული ჯარი გამოყვანილი უნდა იქნას ავღანეთიდან. და იმავდროულად საქართველოს რა თქმა უნდა უნდა გააგრძელოს ევროპული ინტეგრაცია. უფრო სწორად კი არ უნდა გააგრძელოს, გულწრფელად რო ვილაპარაკოთ, უნდა დაიწყოს ევროპული ინტეგრაცია. არის საკითხები, რომელიც უკავშირდება საშინაო პოლიტიკას. ჩვენ არ უჭერთ ხარს თავისუფალი იმპორტის პოლიტიკას და ეგრეთ წოდებული ლიბერალური ვაჭრობის ეკონომიკას და ხარს უჭერთ იმას, რომ სახელმწიფომ ჩაკეტოს პირდაპირ ვიტყვი მაგალითად თურქული იმპორტი, რომელმაც გაანადგურა ქართული ეკონომიკა. ანუ პროტექციონისტული პოლიტიკის მომხრე. დიახ, იმ ფარგლებში, როგორც ამას აკეთებს ძალიან ბევრი ქვეყანა, ჩვენ გვაქვს განსხვავებული მიდგომები ბევრ საკითხზე, რომელიც დაკავშირებული არის კულტურულ და ტრადიციულ ფასეულობებთან. იგივე ჩვენი პარტია, მე ვფიქრობ, იყო ერთადერთი, რომელმაც ღია და მკაფიო პროტესტი გამოაცხადა ბათუმში აი ამ თურქული მეჩეთის მშენებლობასთან დაკავშირებით. არის კიდე სხვა საკითხები, ჩვენ მაგალითად ვამბობთ, რომ ჩვენ წინააღმდეგი ვართ ნაციონალური მოძრაობის კორუმპირებული ჩინოვნიკებისათვის ფინანსური ან სამართლებრივი ამნისტიის მინიჭებისა. არის ეს ის საკითხები, რომელსაც მე არ ვიტყოდი ახლა, რომ ეს ჩვენთვის არ არის ეს იმდენად დრამატული, რომ ვთქვათ, რომ ახლა ვინც ამას არის ზიარებს, იმასთან ერთად მაგიდასთან ვერ დავშდებით და ვერაფერზე ვერ ვილაპარაკებთ. სამწუხაროდ, ნუ როგორც არის, ზოგიერთი ჩვენი ოპონენტისათვის ეს გამოდგა ისეთი საკითხები, რომ მათ განაცხადეს, რომ აი ვისაც ნატოში არ უნდა და ვისაც ავღანეთში არ უნდა, ნუ ჩვენ იმ პოლიტიკურ ძალებთან კოალიციებს ვერ შექმნით. ერთი ეს დუხერხული კითხვა უნდა გიწოდო. ეგ უპრინციპობის ამბავი ხო არ არის? აი ადამიანები ამბობენ, რომ ჩვენი პრინციპი არის ლიბერალური ეკონომიკა. ვისაც ეს არ მოწონს, მე მასთან არ ვითანამშრომლობ. თქვენ ამბობთ, რომ მე არ მოწონს ლიბერალური ეკონომიკა. აი ეგვიპტის მაგალითი, რომელიც მე მოგიყვანეთ, ეს უპრინციპობის მაგალითი იყო. არ ვიცი, ეგვიპტის მაგალითი. უფრო მასშტაბურ მაგალითებს მოგიყვანთ. მე როდესაც მეორე მსოფლიო ომის დროს ჰიტლერის წინააღმდე კოალიცია შექმნეს სტალინმა და ჩერჩილმა, ხა როგორი იდეოლოგიური თანამოაზრები იყვნენ, ეს შეგვიძლია წარმოვიდგინოთ, მაგრამ რო არ ყოფილიყო ეს კოალიცია, დღეს ეს პლანეტა ან იარსებებდა, ან არ იარსებებდა.
ეს არის ჩვეულებრივი პრაგმატული აუცილებლობა, როდესაც არსებობს პოლიტიკური პროგრამა რა არის. ეს არის პუნქტების და აქცენტების დიდი სია. Da shen unda gaanatslo prioritetebi, ra upro mishnolovani aris 2012 tsels. Me Tbilisis da regionebshis zalyan bevri shekhodra mak sazgodebastan da vitsi akha amashi shens dametakhmebi da qvela. Sazgodebis 90% istvis dges prioriteti aris rom arunda iqos Saakashvili. Ki zalyan mishnolovani aris is sva sakitkhebis romelits ma chven chamotvalt, mara sazgodeba takshi chashdebi gekitkheba. Ha, rashvebit. Saakashvili ikneba oktobershi tu tsala. Es zainteresebs da amto es unda iqos prioritetuli. რაც შეეხება სხვა საკითხებზე, მაგალითად ძალიან მტკივნეული საკითხი არის იგივე ნატოს ან საგარეო პოლიტიკური ვექტორის საკითხი. აბსოლუტურად ნორმალურად მიმაჩნია მე, რომ ჩატარდეს პლებისციტი ან ჩატარდეს რეფერენდუმი. ჩატარდა რამდენთანაც მოახსენეს. არა, ჩატარებული, იმიტომ რომ 5 იანვარს, როდესაც ეს ჩატარდა, ეს ყველა ადგილობრივი და საერთაშორისო დამკვირვებლის შეფასებით, ეს იყო ტოტალურად გაყალბებული არჩევნები, ამიტომ ეს არგუმენტი ხშირად მოაქვს და ზუსტად ეს არის უპრინციპობის მაგალითი, იგივე ხალხი, რომელიც ამბობდა, რომ ეს არჩევნები ტოტალურად იყო გაყალბებული, როცა საპრეზიდენტო და საპარლამენტო არჩევნებზე არის. ეხა არ უნდა იყენებდეს იგივე არჩევნების შედეგებს არგუმენტად, როცა საუბარი არის ნატოში ინტეგრაციის საკითხზე. ამიტომ არჩევანი ქართულმა ხალხმა უნდა გააკეთოს თავისუფალი არჩევნების პირობებში, მით უფრო დამეთანხმებული 2008 წლის იანვრის შემდგომ არსებითად შეიცვალა საქართველოს დამოკიდებულება ამ საკითხზე, რეალიები შეიცვალა. არაფერი ტრაგიკული არ არის, რატო უნდა მოახვიოთ ხალხს თავზე ძალა? მე დარწმუნებული ვარ, რომ თქო ტრაგიკული არაფერი არ არის, ნატოში შესვლა რა თქმა უნდა არ არის. ბევრი ქვეყანა, მე გეტყვი გიორგი, მაგალითად ეხა შეიძლება არ იცოდე, ასეთი შემთხვევა იყოს, შვეიცარია არის ქვეყანა განთქმული, სადაც სტარდება ბევრი რეფერენდუმები და აი ამას წინათ ერთ-ერთ ქალაქში, ქალაქის სახელი არ მახსოვს, პატარა ქალაქი იყო, რომელშიც იყო გაშლილი დიდი ღია დისკოტეკა. შეწუხდა მოსახლეობის, ასე ვთქვათ, უფროსი თაობა, რომ არ გვაძინებს. Ну, უმცროს და გაიტანეს ეს ქალაქგარეთ და უმცროსმა თაობა მოითხოვა და ჩაატარებინა რეფერენდუმი თუ პლებისციტი ამ ქალაქის მუნიციპალიტეტს, რომ უნდა იყოს ეს დისკოტეკა, ესე იგი ღია ქალაქის გარეთ თუ ქალაქის ცენტრში, ნუ წააგეს რეფერენდუმი და თუ ამ საკითხებს ეკითხებიან ევროპაში და განვითარებულ ქვეყნებში ხალხს, რომ დისკოტეკა ქალაქის ცენტრში უნდა იყოს თუ სადღაც მინდოში უნდა იყოს. ეხლა ნატოში უნდა იყოს თუ არა? შეიძლება მინდა გითხოთ, შვეიცარიის მაგალითს თუ მოიყვან, შვეიცარია ბოლო ქვეყანაა, სადაც 19 საუკუნეში ადამიანი დაწვეს ქალი იმისთვის, რომ ის იყო. სხვა მაგალითებსაც მოგიყვანთ, მე მაგალითად ავსტრალიაში, შვედეთში, ბევრ ქვეყანაში მარჯვენა და მარცხენა რულიანი, ესე იგი საით რომ საჭიანი მანქანების მოძრაობის წესები როგორ უნდა იყოს, ესეც გადაწყდა რეფერენდუმის გზით და ეს მიღებული ფორმა არის. საგარეო პოლიტიკური ორიენტაცია ეს უნდა იყოს ან კონსენსუსის საგანი, როცა ყველა ძირითადი პარტია თანხდება რაღაცაზე. ან თუ ასეთი კონსენსუსი არ არის და დებატები არის, მაშინ ეს უნდა იყოს რეფერენდუმის საგანი, იმიტომ რომ ისედაც უხერხული და არ იქნება კომფორტული ქვეყნისათვის, ხა მოვიდა ერთი მთავრობა ამ გზით მიდის, მოვიდა მეორე მთავრობა სხვა გზით მიდის, ეს უნდა იყოს კონსენსუსის საგანი. სწორედ ამაზეა ლაპარაკი. მოვიდა მთავრობა და ამ გზით მიდის, მოვიდა მთავრობა და იმ მთავრობა ესე ადვილად არ უნდა მოდიოდეს უბრალოდ მთავრობას, ანუ იმას ვინც აპირებს თავრობაში მოსვლას, ამ შემთხვევაში პოლიტიკური პარტია იქნებოდეს, თქვენი პარტია, ივანიშვილის პარტია, ნაციონალური მოძრაობა თუ კიდევ რაღაცა პარტია, რომელსაც მე შევხვნი ხვალ, მას უნდა ქონდეს, არა, არ ვაპირებ, არა, ისე ამბობ სიტყვაზე, თუ თქვა მომინდა. მას უნდა ქონდეს გამოკვეთილი პროგრამა, ამაზე ვსაუბრობ. ჩვენ და პროგრამის მეთოდით ვირჩევთ ამას და თქვენ წარმოიდგინეთ, როგორი არეული ამბავია. ფარობები იცვლება დემოკრატიულ ქვეყნებში ძალიან ხშირად. 2-3 წელიწადში განსაკუთრებით საპარლამენტო რესპუბლიკებში იცვლება, მაგრამ კურსი არ იცვლება. რატომ? იმიტომ რომ მაგალითად ისრაელს რო აქვს აღებული კურსი შეერთებულ შტატებთან პარტნიორობაზე, ეს არც ლიკუდის კურსია, არც იქაური ლეიბორისტების კურსია, ეს არის მთლიანად ისრაელის საზოგადოების შეთანხმება. და აქედან გამომდინარე, მეც მიმაჩნია, რომ ეს საგარეო პოლიტიკური კურსი არ არის არც ნაციონალური მოძრაობის და არც რესპუბლიკური პარტიის და რომელიმე პარტიის ექსკლუზივი. ამაზე უნდა გაიმართოს დიდი დისკუსია, გაიმართა საქართველოსში, როდეს მე ნატოზე დისკუსია გახსოვთ, ესეთი. საქართველოსა და დისკუსიებთან დაკავშირებული პრობლემა. უნდა გაიმართოს, უნდა აიწონოს არგუმენტები, თუ მოხერხდება კომპრომისული ვარიანტის მოძებნა, მოხერხდება, თუ ვერ მოხერხდება, ასეთ შემთხვევაში უნდა ჩატარდეს რეფერენდუმი, იმიტომ რომ საბოლოო ჯამში ეს არის საზოგადოების გადასაწყვეტი. ჩვენ რატომ არის დღეს 31 მარტი ქართული საზოგადოება, როცა ზეიმობს ამას როგორც დღესასწაულს, იმიტომ რომ ის დამოუკიდებლობა ზუიად გამსახურდიას ახირება კი არისო. მან მიუხედავად იმისა, რომ ეხა ადვილად პროგნოზირებადი იყო მაშინ იმ რეფერენდუმის შედეგები, მან შეეკითხა ქართულ საზოგადოებას და დღეს ეხა დამეთანხმები ბევრი ჩვენი რესპონდენტი ამას იყენებს თბილისში, მოსკოვში, სტრასბურგში, ყველგან, რომ მათ შორის აფხაზებმა, ოსებმა სრული ლეგიტიმაცია არის და ვერ იქნება ასეთი ლეგიტიმური ეხა ეს კურსი იმის გამო, რომ აკაკი მინაშვილს და კიდევ ვიღაცას მიხეილ სააკაშვილს მოუნდათ ნატოში ინტეგრაცია. ძალიან საეჭვო არის, ძალიან ბევრი კითხვებს თქვა ჩვენი საზოგადოება. 2008 წლის აგვისტოს მოვლენებმა დააყენა ბევრი კითხვები, როცა ჩვენ გვეუბნებოდნენ, რომ ნატო საქართველოს ფარია და რეალურად ნახეთ, რომ ამ ფარმა ორცხობილები და გამოხდილი წყალი გამოუგზავნა
ადმოდებულ ქვეყანას. ამიტომ მე მესმის რომ კონტრარგუმენტებიც არსებობს, მაგრამ ეს არის საკითხი რომელიც მოითხოვს ჯელობას და ეხა აი ესეთი კატეგორიული იმპერატივის ფორმით რა ნატოში უნდა ეს ილიას და ვაჟას და აკაკის ჩვენთვის არ დაუბარებიათ რომ ნატოში უნდა გავწევრიანდეს. ჩვენ დავუბარეს რომ მიწები არ უნდა დავკარგოთ და ჩვენთვის პრიორიტეტი არის ჩვენი პარტიისთვის თავისუფალი საქართველოსთვის აფხაზეთი სამაჩაბლო თუ ნატო ვინმე დამარცხნებს ერთი ადამიანი მაინც იტყვის რომ ეს ხელს შეუწყობს ამ ტერიტორიების რეინტეგრაციას, კი ბატონო, მაგრამ ახლა რასაც უყურებ ჯერჯერობით ეს ხელს უწყობს ჩვენი ტერიტორიების დეზინტეგრაციას. კარგი, მინდა კითხოთ დაუშვათ ბლოკის შექმნის შემთხვევაში, თუ კი ეს ბლოკი მაინც შეიქმნა. დაახლოებით როგორ წარმოგიდგენიათ, სად იქნება ეს ბლოკი? მე დღევანდელ ინტერვიუს დაუბრუნდები, თქვენ თუ ჩვენ ვიქნებით მეორე ზალა რეალურად, რა ზეც არ უნდა იყოს ლაპარაკი. მეორე ზალა ეს არისო იმის მიხედვით, მე არ მეთქვია გიორგი რომ არჩევნების შედეგები. არა, შედეგები არ არის. ეს არის იდეოლოგიურად, ეს იქნება რეალური ალტერნატივა და რატომ? არის ასეთი ცნობილი ექსპერტი ლინკოლ მიჩელი, ამერიკელი ყველაზე ცნობილი ექსპერტი არის საქართველოსთან მიმართებაში, რომელიც ჩამოდის ყოველწლიურად საქართველოში, წერს მოხსენებებს საქართველოზე, რომელიც არის პრაქტიკულად ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი პირველწყარო ამერიკის პოლიტიკური ელიტისათვის საქართველოსთან მიმართებაში. აი ბოლო ვიზიტი რო ქონდა ეკაბერძის გადაცემაში იყო სტუმრად და თქვა რომ აი ყველა ამ პარტიებს შეხვდით, ჩვენ არ შეგვქვადრია, მაგრამ ნუ ვისაც შეხვდა 6 პარტიას შეხვდა. ეს იყო სხვათაშორის ბატონი ბიზნეს პოლიტიკაში გამოჩენამდე, მაგრამ ნუ პოლიტიკური სპექტრი ძირითადად იგივე იყო, ხო მაშინ? და თქვა, შეგიძლიათ გადაცემაში ნახოთ. ველაპარაკი ამ პარტიებს და საგარეო და საშინაო და ყველანაირ პოლიტიკურ სფეროში აქვთ აბსოლუტურად იდენტური ხედვებიო. ერთადერთი საკითხი განსხვავებული ხედვა რაზეც აქვთ, აქვთ იმაზე, ვინ უნდა იყოს ხელისუფლებაში და ვინ უნდა იყოს ოპოზიციაშიო. ეს არ არის ჩემი ნათქვამი. აი ეს თქვა ადამიანმა, რომელიც ითვლება დღეს ერთ-ერთ ყველაზე ავტორიტეტულ ექსპერტთან საქართველოსთან მიმართებაში და სწორი თქვა. თუ ნატოზე ერთი და იგივე ხედვა აქვს, თქვა აბანზე. მე დაგეთანხმები თამაში და ლინკონ მიშელსაც დავეთანხმები. გარკვეულწილად აქ საუბარი რამდენადაც მევხედავ ეხა პოლიტიკურ სიტუაციას, აქ საუბარი მიდის არა იმდენად იდეოლოგიურ ბრძოლაზე, ამაში გეთანხმებით, რამდენადაც უფრო იმაზე, რომ ერთი პოლიტიკური პარტია აცხადებს, რომ ის უფრო პატრიოსანი ადამიანებით არის დაკომპლექტებული და თქვა არ გააკეთებს იმას, რასაც აკეთებს დღევანდელი ხელისუფლება. უფრო ამ დონეზე მიდის ეხა დისკუსია. შეიძლება, კი, თუმცა როდესაც მაგალითად აი თქვენ თუნდაც ახსენეთ თემა ერთიანი ოპოზიციური ფრონტის შექმნის შესახებ, მაშინ ეს კრიტერიუმი არ ყოფილა გამოყენებული, მაშინ ზუსტად იდეოლოგიური კრიტერიუმი მოიხმეს ჩვენმა ოპონენტებმა, რომ ჩვენ აი ამ მიზეზის გამო ვერ შექმნით ამ კოალიციას. მაგრამ ხო ხა ნინო ზიანაძე არ დაუწოდებია ბიზნეს ივანიშვილისთვის, ბევრი ადამიანისთვის საქართველოსში თქვა რუსეთთან ასოცირდება გარკვეული მიზეზების გამო. კი, როგორ ასოცირდება? ასოცირდება და რუსეთთან ურთიერთობასთან დაკავშირებით მე მგონი პლებისციტის ჩატარება არ არის საჭირო ახლა ამ შემთხვევაში. ანუ ის რომ გაჩნია რას ვიგულისხმოთ რუსეთთან დაკავშირებით, მაგალითად ჩვენი პარტია არის ასოცირდება თუ არა რუსეთთან, მაგალითად ჩვენ გვაქვს კურსი რომ ქართული პროდუქცია უნდა დაბრუნდეს რუსეთის ბაზარზე. ამ პოზიციას მე ხა ყველა ამ პოზიციას ალბათ ყველა იზიარებს გარკვეულად. ეს თუ არის პრორუსული კურსი, არ ვიცი. ეხა რაც შეეხება იმას, რომ საქართველოს საბჭოთა კავშირი უნდა აღდგეს და რაღაცა, მე არ მიკურს როცა ამას რუსთავი ორი ხადაგებს, რომ ვითომ ჩვენს ოპოზიციას ეს უნდა, იმიტომ უნდა რუსეთთან. ხო, ხო და ეხა ძალიან უცნაური იქნება თუ ამას მოვისმენთ რომელიმე ოპოზიციონერი კოლეგებისგან, რომ თურმე ანკახაკუკავას და ნინო ბურჯანაძეს ან აკაკიას სათიანს, რომელმაც დამოუკიდებლობის აქტი შექმნა, არა მარტო ხელი მოაწერა, თურმე ესე იგი ჭირდებათ საბჭოთა კავშირის აღდგენა. ძალიან უცნაური იქნება ეს ნამდვილად. ამიტომ არგუმენტები, როგორც ერთი ჩვენი ძველი ცნობილი პოლიტიკოსი ამბობს, არგუმენტები უნდა გამყარო, რას ნიშნავს პრორუსული კურსი. სხვათაშორის მე გეტყვით, რომ იმ ბანაკიდანაც მე მომისმენია იგივე განცხადებები, აღარ ჩამოთვლილ რესპონდენტებს, რომ აუცილებელია რუსეთთან დიალოგი. რუსეთთან ურთიერთობა რუსეთის ბაზის გახსნაზე საუბარი. აბა მეძე რაზე არის საუბარი, მე არ ვიცი. ან ამ შემთხვევაში ნინო ბურჯანაძეს სულ სხვა. არც ნინო ბურჯანაძესთან დაკავშირებით, მე ხა ნინოს ადვოკატი არა ვარ. არა, არა, არც გამოდივარ როგორც არც მე არ ვთხოვთ მის ადვოკატობას და პირიქით. მაგრამ უბრალოდ უნდა ვიყოთ სამართლიანები. არა, უნდა ვიყოთ სამართლიანები. არსებობს მის წინააღმდეგ და სხვა ადამიანების და ჩემ წინააღმდეგაც რაღაცა კონკრეტული არგუმენტები, მაგრამ პრორუსულობა აი ამ ტერმინს შევეხები თუ დაგვჭას უ ნახევარი წუთი. მაგალითად ჩვენი ოპონენტები არიან პროამერიკელები, რატო? ისინი იზიარებენ ამერიკული პოლიტიკის ძირითად პრინციპებს საქართველოსთან მიმართებაში. ჩვენ არა ვართ პრორუსულები, ჩვენ შეიძლება ვართ ეროვნულები, პროქართულები, მე არა ვარ ყოველ შემთხვევაში და ჩვენი პარტია არ არის ეროვნული, რატო? მე გეტყვი გიორგი, რატო? მე გეტყვი რატო? იმიტომ რომ პრორუსული იქნებოდა ის პარტია, აი ამ სიტყვის კლასიკური განმარტებით, რომელიც გაიზიარებდა რუსეთის მიდგომებს საქართველოსთან მიმართებაში. მაგალითად, რუსეთისათვის ერთ-ერთი ამოსავალი წერტილი არის, რომ მათ ცნეს აფხაზეთის და ეგრეთ წოდებული სამხრეთ ოსეთის დამოუკიდებლობა, ეს არის მთავარი სადავო საკითხი. ჩვენ პარტიას მე პირადად არ ამარტო თბილისში, ახლა არ ვიცი ბევრი სხვა პოლიტიკოსი, რომელმაც მაგალითად მოსკოვში როცა მქონდა შარშან პრესკონფერენცია, ყველაზე დიდი სააგენტოს რიას შენობაში მკითხეს, რომ არის თუ არა, რა თქმა უნდა, ეს არის ოკუპირებული ტერიტორიები. ანუ არანაირი გაზიარება რუსული მიდგომებისა საქართველოს.
ასი გამოიხატება პრორუსულობა. ესე იგი, თუ ჩვენ არა, მე ამას გაბრალებთ, იმიტომ რომ არა, შენ რო არ ვაბრალებ, მესმის მე, უბრალოდ საზოგადოებაში ხშირად ამკვიდრებენ რაღაც გარკვეულ ტერმინებს, იარლიკებს, კლიშეებს და მე მიდის ამაზე სერიოზული მსჯელობა. პრორუსულობაზე საუბარი დღეს ქართულ პოლიტიკაში, მე ვფიქრობ, ეს არის გივით არ გამოდის გამოგონილი და წესით ამას არ უნდა იმეორებდნენ ის ადამიანები და ის პოლიტიკოსები, რომლებსაც ნამდვილად უფრო მეტი მოეთხოვება. ძალიან დიდი მადლობა, კახა, მე წარმატებას გისურვებ ნებისმიერ შემთხვევაში, როგორც ერთი რიგითი ადამიანი, როგორც ერთი რიგითი მოქალაქე, მე საერთოდ პოლიტიკური პლურალიზმის მომხრევა, რაც მეტი პოლიტიკური პარტია მონაწილეობს არჩევნებში, მესმის, რომ ისინი ამით ერთმანეთს ხმებს ართმევენ, მაგრამ ზუსტად ეს არის დემოკრატია. დიდი მადლობა. წარმატებას გისურვებ.